ტიკური აშლილობა და ADHD, ყურადღების დეფიციტისა და ჰიპერაქტიობის სინდრომი. ამ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ ტიკურ აშლილობაზე და ყურადღების დეფიციტისა და ჰიპერაქტიობის სინდრომის თავისებურებებზე. ტიკი არის კონტების უეცარი, განმეორებადი, არარитმული მოძრაობა ან ხმა, რომელსაც ადამიანი გამოსცემს მისდა უნებლიედ. მას როგორც წესი, წინ უსწრებს შეულში უსიამოვნო შეგრძნება, დაძაბულობა, რომლის გამოთავისუფლება ხდება ტიკის გაკეთების შემდეგ. ბავშვსა და მოზარდებში ტიკები საკმაოდ გავრცელებულია. 5-დან 1 სკოლის ასაკის ბავშვს მაინც უვითარდება ტიკი რაღაც ეტაპზე, თუმცა როგორც წესი, მსგავსი ტიკების უმეტესობა არის გარდამავალი, ანუ ხრება თავისით წელიწადზე ნაკლებ დროში. ხოლო იმ შემთხვევაში თუ გრძელდება წელიწადზე მეთ ხანს ისმევა ტიკური აშლილობის დიაგნოზი. ტიკების უმეტესობა არის გარდამავალი, ანუ თავისით ჩარევის გარშე შეკრება დროთა განმავლობაში. როგორც წესი მათი გამოვლენა პიკს აღწევს ადრეულ მოზარდობაში, 10-12 წლის ასაკში და მცირდება ზრდასრულობამდე. თუმცა გარკვეულ შემთხვევებში სიმპტომები არის ქრონიკული და ადამიანს ტიკები მიყევას დასრულობაშიც. तिकი შეიძლება гачდეს схეულის небесмієр націлში небесмієр кунцში ამიტომაც არსებობს მისი მრავალი სახეობა ისინი კატეგორიზდება გამოვლენის ტიპის მიხედვით موتورულ და ვოკალურ ტიკებად ასევე სირთულის მიხედვით მარტივ და რთულ კომპლექსურ ტიკებად موتورული ტიკები ვლინდება схეულებრივი მოძრაობის სახით და ყველაზე ხშირად მოიცავს სახის თვალების პირი თავის კისრის ან მხრების კონფებს მაგალითად, ბავშვში რომსაც აქვს მോട്ടോროული ტიკი, შეიძლება იჭმუხნიდეს ხويرს, იჩეჩავდეს მხრეებს, ჭუტავდეს თვალებს, მისდაუნებლიედ. ვოკალური ტიკები კი გulisxmobs ადამიანის მიერ განზрахვის გარეშე გარკვეული ხმების გამოცემას, როგორცაა ჩახველება, ზუზუნი, წამოყირება და ყეფაც კი. მარტივი მോട്ടോრული ტიკი არის სწრაფი, უეცარი მოძრაობა, რომელიც კუნთების მცირე ჯგუფს მოიცავს, როგორცა თვალის ჩაკვრა ან თავის დაქნევა. რთული კომპლექსური მോട്ടോრული ტიკი კი არის მოძრაობების სერია, რომელიც მოიცავს კუნთების ერთზე მეტ ჯგუფს, მაგალითად თვალის ჩაკვრა და შემდეგ ჩახვლება. კომპლექსური ტიკები არის უფრო რთული და რჩევა შტაბეჭდილება რომ ადამიანი განзра ხაკეთებს. რთული კომპლექსური ვოკალური ტიკები კი შეიძლება გამოიხატებოდეს სიტყვების ან ფრაზების სახით მაგალითად ბავშვი შესაძლოა იმეორებდეს საკუთარ ან ხوبის სიტყვებს ასევე ამბობდეს უცნაצור სიტყვებს თუმცა მსგავსი ტიკები როგორც წესი შედარებით იშვიათია როგორ დავეხმაროთ ბავშვს ასეთ დროს პირველ რიგში მნიშვნელოვანია რომ უფროსებმა არ გაამახვილონ ყურადღება ტიკებზე რადგან ეს უფრო გააუარესებს მათ კომენტარების გაკეთება მას შემდეგ, რაც ბავშვი გააკეთებს ტიქს, გაცინება მოთხოვნა რომ შეწყვიტოს ან პირიქით მისი დამშვიდება, ეს ყველაფერი არის ყურადღების ფორმა. რითიც შეიძლება ითქვას, რომ ტიკები იკובება. უნდა გვახსოვდეს, რომ ბავშვი ტიკებს განზრახ არ აკეთებს და არც გაკონტროლება შეუძლია. შესაბამისად თავი უნდა შევიკავოთ შენიშვნის მიცემისგან, რადგან ეს ზრდის მიშფოთვას და დაძაბულობას, რაც თავის მხრივ უფრო ამწვავებს ტიკებს. მიუხედავად იმისა, რომ ტიკები ნერვოლოგიური პრობლემაა, მათზე მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ის მოვლენები, რაც ყოველდღურად ხდება. თუ დავაკვირდებით, აუცილებლად შევამჩნევთ, რომ dis у арестება, ан пирикит мцирდება тикები. დავინახავთ კავშირს სხვადასხვა ფაქტორებსა და тикების გამოვლენის ხშირას შორის და მოვახერხებთ ბავშვის გარემოს იმგვარად მოწყობას, რომ რაც შეიძლება ნაკლები გამომწვევი მიზეზი იყოს მასში. მაგალითად, ფაქტორები, რომლებიც ау аресеებს тикებს, ხშირ შემთხვევაში არის шфотова, стресси, агелueba, даглилоба, удзилоба. შესაბამისად, მშობელს რეკომენდაციას ვაძლევთ, რომ ეცადოს, ბავშვი გქონდეს განსაზრული ძილის რეჟიმი, მისი განრიმე იყოს სტაბილური და სტრუქტურირებული, რაც თავის მხრივ შეამცირებს დაძაბულობას. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ძირითადად ტიკები თავისით ქრება, თუმცა უმჯობესია მშობელმა მიმართოს სპეციალისტს. ამ შემთხვევაში, თუ თავს ის чувs რეგულარულად და დროთა განმავლობაში ხდება უფრო ხშირი და მწვავე. იწვევს ემოციურ და სოციალურ პრობლემებს და ბავში თავს არიდებს გარკვეულ სიტუაციებს იმის გამო რომ ცხვენია, ხელის შემშლელია ყოველდღიური აქტივობების განხორციელებაში. იწვევს ფიზიკურ ਤკივილს ან დისკომფორტს, თან ახლავს აგრესიის გამოხატვისエპიზოდები, ან თვითდამაზიანებელი ქცევა. ნახოთ რა ძირითადი პრობლემები გვხვდება ტიკური აშლილობის დროს. დეკორია შლობა პირველ რიგში გავლენას ახდენს ბავშვის მეს ცნობიერების ჩამოყალიბებასა და თვითშეფასებაზე. ბავშვი თავს უხერხულად გრძნობს ისეთი მოძრაობებისა და მოქმედებების გამო, რაც მის დაუნებურად აღმოცენდება. უნებლიე მოძრაობები იფყრობს გარშემომყოფთა ყურადღებას, უცნაურ შეტავეშილობა სწოვებს მათზე და მათი ინტერპრეტაცია ხშირად არასწორია. კერძოდ, ბავშვში შეიძლება თანატოლების დაცინვის ობიექტი გახდეს და ამის გამო ჩაიკეტოს. აღარ ქონდეს სკოლაში სიარულის სურვილი, ან ქონდეს დაცვითი, აგრესიული ქცევა. ყოველივე ეს ხელს უშლის ბავშვს როგორც სწავლაში, ასევე სოციალურ ურთიერთობებში და ზოგადად სოციალურ ადაპტაციაში. ქრონიკულ Motorul და vocalul tikurashviliობა შეიძლება ახლდეს. Obsessiv-kompulsuri ashliloba. ყურადღების დეფიციტისა და ჰიპერაქტიობის სინდრომი, კცევითი აშლილობა. ამ სესიის ფარგლებში ყურადღებას გავამახვილებ ყურადღების დეფიციტისა და ჰიპერაქტიობის სინდრომსა და კცევითი აშლილობაზე. ყურადღების დეფიციტისა და ჰიპერაქტიობის სინდრომი ADHD არის ცენტრალური ნერვული სისტემის, ანუ ნეიროبيოლოგიური დარღვევით გამოწვეული სიმპტომების ერთობლიობა, რომელიც მოიცავს ყურადღების კონცენტრაციის დეფიციტს, იმპულსურობას და ჰიპერაქტივობას. ბავშვები, რომლთაც ADHD-ი აქვთ, განსხვავდებიან სიმპტომების გამოვლინების ხარისხითა და ინტენსივობით. გამოვლინების სპეციფიკა იმაში მდგომარეობს, რომ სიმპტომები თითქმის შეუჩნეველია ანຄრება ახალ, ბავშვისათვის საინტერესო სიტუაციაში, ხშირი წახალისების და ინტენსიური მეთვალყურეობის დროს ერთ ადამიანთან ურთიერთობისას. ამიტომ მნიშვნელოვანია მშობლებისა და მასწავლებლების ინფორმაციის გაცვლა ბავშვისクセვის შესახებ, სახლსა და სკოლის გარემოში. ADHD სიმპტომები ძირითადად ადრეული ბავშვობიდანაა შესამჩნევი. იგი ხასიათდება გაღიზიანებულობით, დაძაბულობით, დაუკმაყოფილებლობით, მომთხოვნლობითა და მოუსვენარი ძილით. სიარულისა და მეტყველების განვითარება შენელებულია, მათ ხშირად ეწლებათ გუნება განწყობა, ღიზიანდებიან, უჭერენ ტუალეტის ჩოვების ათვისებას. აგნიშნული პრობლემები მთელი სიმძაფრით იჩენს თავს სკოლაში. ამიტომ ADHD-ის დადგენისასთვის ოპტიმალური პერიოდია სკოლამდელი ასაკი და სკოლაში ყოფნის პირველი წელი. ნახოთ, რითი ხასიათდება ADHD. ბავშვის ქცევა შეიძლება შემდგენად აღიწეროს. არ ამთავრებს დაწყებულს, ერთი დაუმთავრებელი ამოცანიდან მეორეზე ხტება. ხშირად tỏებს დაბეჭდილებას, რომ სწופს არ უსმენს. ადვილად ეფანტება ყურადღება. учирс концентрация исет давалэбепзе ромлебиц мис интерес арицэвс მაგалтац сашинао давалэба машин родэсат шеуцля саатобыт упурос телевизорс ани тамашос компьютэрзе ве рахерхэб самушаос организебас учирс мититэбеби шесрулеба сацироэбс мудмиу мэтвалкуреобас хшират каргавс нивтэбс ве реморчилеба ганрикс учирс эрт адгилас чддома ხელებსადა ფეხებს მოუსვენრად ამოძრავებს, ხმუტავს კამზე. ჭარბად დარბის, მოუსვენრობს, უჭirr საკუთარი ჯერის დალოდება. ყოველთვის მზადაა გასახცევად. ხშირად უმიზეზოდ ტოვებს სამუშაო მაგიდას და საკლასო ოთახს. არ დაფიქრდება, სანამ რაიმეს გააკეთებს, მოქმედებს დაუფიქრებლად. ერევა ლაფარაკში და იჭრება სხვა ბავშვების თამაშის პროცესში. ხშირად გადაჭარბებულად ბევრს ლაფარაკობს. ერთობა ფიზიკურად საშშქმედებებში და არ ფიქრობს შედეგებზე. ზოგ შემთხვევაში აგრესიულია და შემდევი. AD-ით ისმ კონე ბავშვებს უჭირს სკოლაში სწავლა. აქვს სოციალური და ემოციური ადაპტაციის პრობლემები, რადგან ისინი ზედმეტად მძნობიარენი არიან მარცხისა და წარუმატებლობის მიმართ. ორ ყველაზე მნიშვნელოვან სფეროში: სწავლასა და ურთიერთობებში. კვლავ ამ ძირითადი სიმპტომებისათვის დამახასიათებელია სიტუაციური სხვადასხვაობა. განასხვავებენ ADHD-ის შემდეგ ფორმებს. სუსტი - უმნიშვნელოდ გამოხატული სიმპტომები და მინიმალური ჩამორჩენა სასკოლო და საზოგადოებრივ საქმიანობაში. საშუალო - გამოხატულია სიმპტომები, ან ფუნქციური ჩამორჩენა სუსტსა და ძიმე შემთხვევებს შორის. ძიმე - ჩამოთვლილი სიმპტომების გარდა ვლინდება სხვა მრავალი სიმპტომი. ნიშтелოვანი ჩამორჩენა საშინაო, სასკოლო საქმიანობასა და თანატოლებთან ურთიერთობაში. როგორც აღნიშნეთ, ამ סיндრომის ძირითადი პრობლემები ყურადღების დეფიციტი, იმპულსურობა და ჰიპერაქტიობა. გავეცნოთ რა ვლინდება თითეული შემთხვევაში. ყურადღების დეფიციტი ვლინდება თანატოლებთან შეダーებით ყურადღების კონცენტრაციის უნარის ხანგრძლიობის სიმცირეში. ყურადღების შერჩევითობისა და ფოკუსირების დარღვევაში. ხალის შემშლელი სტიმულის ადმის ედემეტად მძნობიარობაში, ყურადღების მიზანმიმართული გადატანის უნარის დაქვეითებაში. იმპულსურობა ვლინდება, დავალებაზე პასუხის გაცემისას შეფერებისა და დაფიქრების უუნარობაში, საკუთარი ჯერის დალოდების უუნარობაში, თანმიმდევრული მოქმედების დაგეგმისა და კონტროლის პრობლემებში, დაუფიქრებელ მოქმედებაში. ჰიპერაქტიობა ვლინდება ჭარბ motorul აქტივობაში. აქტიურობის ზრდა ნაკლებად შესამჩნევია თავისუფალი თამაშის დროს. მაგრამ აშკარა ხდება წესებით შეზღუდული თამაშების, ფილმების ყურების, ან კონსტრუქტორით თამაშის დროს. მიუხედავად ყ�ელა ფრისა აუცილებელი არაა რომ უყურადღებო ბავშვები ძდმეტად მოусვენრები იყვნენ, რადგან ADHD-ს მქონე ბავშვები განსხვავდებიან კცევითი სიმპტომების მიხედვით. შესაბამისად მნიშვნელოვანია მასწავლებლის დახმარების ინტენსივობაც განსხვავებული იყოს თითეული მოსწავლისთვის. ყურადღების დეფიციტისა და ჰიპერაქტიობის სინდრომის მქონე მოსწავლეს სხვადასხვა აქტივობების შესრულების პროცესში ე საჭიროება შესაბამისი მხარდაჭერა. ეს შეიძლება იყოს მასალის ინსტრუქციის გამეორება, ინსტრუქციების დანაწევრება, მეტი დროის მიცემა დავალების შესრულებისთვის, თვალსაჩინო ინსტრუქციების მიცემა. ინდივიდუალური მუშაობა მოსწავლესთან, დამატებით მასალის ახსნა, სწორი განმამტკიცებლის შერჩევა, ახალი ტექნოლოგიების გამოყენება, სხვადასხვა მედია საშუალებების გამოყენებით მასალის მიწოდება, ვიზუალური ცხრილი, განრიგი, სასწავლო გარემოს ორგანიზება და ასე შემდეგ. სწავლების სტრატეგიები, მეთოდები და რესურსები. დანაწევრებული ინსტრუქციები. მოსწოლებელმა სასურველია გაითვალისწინოს, რომ SSSM-ом მოსწავლეს მასალა მიეწოდოს მაქსიმალურად დანაწევრული და ვიზუალურად მრავალფეროვანი რესურსები. მასალის ახსნის დროს მოსწავლეს დაສჭირდება ინსტრუქციების ნაბიჯ-ნაბიჯ მიწოდება, გამეორება და ინსტრუქციის მისთვის გასაგები სიტყვებით მიწოდება. ასევე ზეპირი ინსტრუქციის პარალელურად ფიზიკური ხერხით მინიშნება, მოდელირება, ჩვენება, პაუზების გამოყენება, დალოდება, აქტივობების შემოკლება და სათადარიკო აქტივობებით ჩანაცვლება. თვალსაჩინოების გამოყენება. მათემატიკის ადრეულ ასაკში სწავლების არსებიტი პრიнциპიად ცნებების გათვალსაჩინოება, რასაც განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვებისათვის. რომელთა აღქმის ძირითადი წყარო ვიზუალური გარემოა. სასურველია მათემატიკური ცნებები დაკავშირებული იყოს ბავშვის ყოველდღიურობაში არსებულ ნაცნობ საგნებთან და ქმედებებთან. გასწავლო პროცესში აუცილებელია იმ რეალური საგნების, სასკოლო ნივთებისა და სათამაშოების გამოყენება, რომლებსაც მოსწავლეები ხედავენ ან ეხებიან. ამგვარი სწოცხალი აქტიობები უნდა იკავებდეს საგაკვეთილო პროცესის დიდ ნაწილს. კეთებიც სწავლა მასალის აღქმის კიდევ ერთ ეფექტიან ფორმას წარმოადგენს კეთება, გაფერადება, გამოჭრა მოდელის მიხედვით, პლასტელინით გამოზერწვა და ასე შემდეგ. ამგვარი აქტიობების დროს შესწავლილი მასალა უფრო მყარი და დასამახსოვრებელია განსაკუთრებით სსსმ-ის მოსწავლესთვის. ამის გარდა კეთებით სწავლის დროს მოსწავლეები ივითარებენ სოციალურ უნარებს, ეჩვევიან ჯგუფურ მუშაობას, ეხმარებიან ერთმანეთს, ხდებიან უფრო აკურატულები. სასრულველია მოსწავლეების მიერ შექმნილი ნამუშევრების განთავსება საკლასო ოთახში და მათი სხვა მოდერნო აქტიოვების დროს გამოყენება. მანიპულირება და ვიზუალური მასალების ეფექტურობა. ჰიპერაქტიობისა და ყურადღების დეფიციტის სინდრომის მქონე მოსწავლეებს უჭირთ ერთადგილზე დითხანს ჩდომა და მხოლოდ წერითი დავალების შესრულება ან მოსმენა. ამიტომ მიეცით შესაძლებლობა ზეპირი ახსნის პროცესში გააკეთოს ჩანაწერები. ასწავლეთ ჩანაწერის სტრუქტურირებული სქემატური გაკეთება. რეკომენდირებულია, რომ მოსწავლე მათემატიკური ამოცანების შესაბამისი ვიზუალური ბარათები ან საგნები ყოველთვის გამოიყენოს ამოცანის ტექსტის საკითხვის ან მოსმენის შემდეგ, რათა ტექსტში მოცემული საკითხები უფრო მეტად წარმოიდგინოს თვალსაჩინოთ. როლური თამაში. ეფექტურია როლური თამაშების გამოყენება მათემატიკური ამოცანების გააზრების მიზნით. როლური თამაში მოითხოვს პროცესში უშუალო ჩართულობას, აქტიურობას. ეს კი ხელს უწყობს მოსწავლის ყურადღების ფოკუსირებას, დახმარების სტრატეგიები, ჰიპერაქტიობის შესამცირებლად. ფიზიკური ვარჯიში ან ფიზიკური აქტივობა, ჰიპერაქტიობის შემთხვევაში მოსწავლეს უჭერს დითხანს ძდომა და ერთი და იგივე აქტიობის შესრულება. მიეცით საშუალება ადგეს, კლასში გაიაროს. რეკომენდირებულია, რომ თუ მასშტაბებელი წინასწარ ამჩნევს ზედმეტი მოძრაობის ნიშნებს, ამ დროს მისცეს ისეთი დავალება, რომელიც მოძრაობას მოიტყოს, მაგალითად დაარიგოს ან შეაკროვოს რვეულები და სხვა სასწავლო ნივთები, წაშალოს დაფა. დახმარების სტრატეგიები იმპულსის კონტროლის გაუმჯობესებისთვის. თვითკონტროლი არის უნიშნელოვანესი unary, რომელიც გავლენას ახდენს ადამიანის ფუნქციონირების სხვადასხვა სფეროზე და განსაზღვრავს მისით ხორების ხარისხს. Эмоции сконом с толем, зوج же убрало дарицис, როგორ მართოს საკუთარი თავი. შესთავაზეთ სიტყვები, რომლითაც შესაძლებელია საკუთარი ემოციებისა და დამოკიდებულებების გამოხატვა. მაგალითად, გაბრაზების ან იმედგაცრუების დროს თქواس: ძალიან გაઉბრაზდი, არ შემიძლია ეს ზედმეტად რთულია. стрессулан ძიმე სიტუაციაში აღმოჩენისას მეეცით მაგალითი. თუ როგორ умკლავდებით თქვენს პრობლემებს სწორი გზით. თუ უჭირსოდინი ამ პერიოდის განმავლობაში ხშირად მიუთითეთ საათზე და შეახსენეთ, რამდენი დრო დარჩა. წარმატებული მოძის შემთხვევაში შეაქეთ და წაახალისეთ. დახმარების სტრატეგიები უყურადღებობის დროს. დაბალების მიწამისას მოსწოლის შესაძლოა გამორჩენს ინსტრუქცია, იმის გამო რომ მისი უყურადღება არ არის ნებელოპითი. დარწმუნდით, რომ გაიგო ინსტრუქცია, გაამეორებინეთ ინსტრუქციის ტექსტი. სამუშაო ფურცელზე სხვადასხვა ფერის მარკერით მოუნიშნეთ განსხვავებული შინაარსის სამსახველი ადგილები ტექსტში, რათა არ გაეფანტოს ყურადღება. ეს დაეხმარება მობილიზებაში. შეადგინეთ დღის გეგმა. შეადგინეთ ცხრილი, სადაც ასახული იქნება ბავშვის დღიური აქტივობების განრიგი, ან ერთ გაკვეთილზე დაგეგმილი აქტივობების ამსახველი განრიგი. садет qovel dghivurat gaaketot tskhrili magalitsat zinatxes da shedgenis protseshi chartot bavshits gaatsanit mas aktiobebi gaaperadebinet an kventan ertat daakhatinet tskhrilshi sakhaliso suratebi amishemdeg muatavset ganrigi bavshustvis tvalsachino adgelas stkhovet mostavles miqves ganrigs miutitetrom monishnos is aktioba romelits ukve sheiasrula ratat daitsvas tanmimdevroba sheimushavet tsesebi פורצלזה ჩამოწერეთ წესები, განიხილეთ ბავშთან ერთად და აუხსენით რა მოყვება მათ დარღვევას. უпрос ახალიસો იქნება თუ წესებს ფერადი ფანქრებით დაწერთ. დაურთავთ მათ ნახატებს და ამ პროცესში ბავშვაც თხოვთ დახმარებას. გასათვალისწინებელია რომ ყურადღების დეფიციტისა და ჰიპერაქტიობის სინდრომის მქონე ბავშვს შეიძლება მალე დაავიწყდეს შეთახმება. ამიტომ სასურველია ხშირად შეახსენოთ წესები. ამგვით მას ეცოდინება რა არის მისაღები ქცევა და რა მიუღებელი იყავით თანმიმდევრულები მნიშვნელოვანია რომ ყველა მასწოლებელი იზიარებდეს წესებს და მსგავსად რეაგირებდეს მათ უგულებელყოფაზე დარწმუნდით რომ ბავშვა გაიგოთ თქვენი მითითება მიუახლოვდით ბავშვს ჩახედეთ თვალებში და ამგვარად მიიქციეთ მისი ყურადღება შემდეგ მშვიდიტონით გაუმეორეთ რას მოელით მისგან მიმართეთ მარტივი და მოკლე წინადადებებით დაეხმარეთ სამუშაო და სასწალო ნივთების ორგანიზების უნარების ჩამოყალიბებაში. რეკომენდირებულია ჩანთა, პენალი, კონტეინერი, ორგანიზეერი და მსგავსი რესურსები იყოს გამყოფებით, რათა მოსწავლემ ιχოდეს, რომელ ჯიბეში რა ნივთს ათავსებს. აგნიშნული რეკომენდაცია ყuratqebis mobilizebashi ეხმარება მოსწავლეს და ხელს უწყობს დროის ეფექტურ მენეჯმენტს.